Nina, ხასტუხის ჩამიდე, შეიძლება შეხოთრაზე გავიკეთო. სადროს ვკითხავ, მაგრამ მიდოს მაინც. შენ ნორმალური ხა? ჭკუის დამრიგებელი არავინ აღარ აკავს და გაუტიე რა. შენ ცობიანობა დაიწყო. გაიცნე და წყალს მოუტანე. ა შენი საქმეა, ვისთან ვირი და ვისთან არა ვარ. შენ დაнахვაზე გოგოებს გული. მე მიყვარს ირაკლი ხორცილავა. ეს რა მოსმის? ეს რა უნდა დააბრალო? არ უნდა იცოდი ამ ხელა გოგო? აი მე საზუკა მოდი რა მარლინას ცობიანობა დაეწყო. რა? რა ხდება? კვირას 22 საათზე ჩემი ცოლის დაქალები